სკონდახი ერი რაღაცნაირი რა. აი ეგ აქ ესეთი ბერკეტი ჩამოწევ და ერთი სამი სიტუაცია აქვს რომ დააყენოთ. უკან. ახლად ნახეთ რა ხდება. აი ეგ აქ ბერკეტი იმას დააწვევით. აი ესე და იარაღი დაიკეცა. აი ესე. და შეგიძლიათ აი ესე მდგომარეობაში გამოიყენოთ. ეს საერთოდაც შეგიძლიათ მოხსნათ, თუმცაც მოკლედ გინდათ იყოს, მაგრამ ნუ არ ვიცი. ეხლა რაც შეეხება დაშლას. დაშლა შეხედეთ რაღაცნაირად იშლება. ახ რომ მოიტანე ეგა. აი ეს ბერკეტი, რომელიც იმაზეა, რა ქვია, სეივზე დგა, სეივ ნიშნავს რომ მცველზეა, აი ესე მოძრაობს ზემოთ. ზემოთ თითით მიაწვევით და ეგ აქ პლასმასი და ამას დააწვევით ზემოდან ესე და აი ეს დაიშალა. ახლა ამის დაშლას უკვე თვითონ მექანიზმი და ზამბარებისას არ გირჩევთ. იარაღი. იარაღს კიდე კაი მოღამი ის აქვს, რომ აი ამას თუ ესე დაშლით, აი აქ შეგიძლიათ მერე ეს უკან გაწიოთ და მთელი